მოქალაქეობა ესპანეთში არის თუ არა მარტივი? მოქალაქეობა ესპანეთში მხოლოდ ორი გზით შესაძლებელი არის. პირველი ეს არის ხელის მოწერით, თუ ესპანელთან ხდება მოწმე, არ შეიძლება ქართველი იყოს და ესპანეთის მოქალაქე იყოს. ხელს თუ მოაწერთ, ეგრევე მოქალაქე არ ხდებით, უნდა გაიაროთ გარკვეული პროცედურები. კონკრეტულად ერთი წლის შემდგომ თქვენ ვალდებული ხართ ჩააბაროთ სოციოკულტურული გამოცდა და ასევე დელე აორის გამოცდები და გარდა ამისა, თუ მალე გინდათ საბუთი, სამ თვეში ავტომატურად გენიჭებათ ხუთწლიანი საბუთი, რომელიც მუშაობის და ცხოვრების უფლებას განიჭებთ. მაგრამ მოქალაქეობას აუცილებლად სჭირდება გამოცდების ჩაბარება. რაც შეეხება მეორე გზას, ეს არის ტრადიციული გზა, უწყვეტად უნდა გაგრძელდეს საბუთები, 10 წლიანი ჩაწერის საფუძველზე და 10 წლიანი ლეგალურად ყოფნის შემდგომ თქვენ შეგეძლებათ საბუთების შეკრება და უკვე თუ სრული გექნებათ, შეგვიძლია გავაკეთოთ ეს საბუთები და შევიტანოთ. აქაც, რა თქმა უნდა, გამოცდები არის მნიშვნელოვანი და ამ ეტაპისთვის ასაკი სამწუხაროდ არ არის შეზღუდული, ანუ ცოტა ასაკიან ადამიანებზე ადრე იყო რაღაც ლოიალურობა, თუმცა ამ ეტაპისთვის სავალდებულოა მოკლედ ეს ყველაფერი. მეტი კითხვებისთვის შეგიძლიათ მოიწონოთ, გააზიაროთ და რა ვიცი, მადლობას გიხდით თქვენი დროისთვის, თუ მეტი კითხვები გექნებათ დამირთეთ კომენტარებში და გამოიწერეთ ჩვენი არხი, რომ უფრო მეტი ვიყოთ. დიდი მადლობა თქვენი ყურადღებისთვის.